Tajlandis pravoba eronuli archevne bischatare bam dekwekana shim dgomare obis da stabilure bas da utstis. Amis shesakhib Tajlandis finansta ministrma ganets khada. Adam deli archevne bischatare bas opozitsia ukwe ramdeni metwe eitos. Tavroba miichnevs rom vadam deli archevne bikwekana sargebels moudans. Tumtsa unda davrtsmundet rom kwekana shim dgomare oba damshvita. Rom qola partiam tavisi kandidatebi zaradginis da kompaniis chatarebis dros tavi usaptkhod igrtsnis. Kulakhtilat fitqve chven dges tavs usaptkhod ver ugrtsnobt. Benefit the country. Ჩვენ უნდა შევქმნათ პირობები და თამოსახლეობა დარწმუნდეს, რომ არჩევნები სამართლიანი და თავისუფალი იქნება. Თუ შეძლებთ ამის უზრუნველყოფას ნოემბრისთვის, არჩევნებიც ნოემბერში დაიწყება. აქამდე ტაილანდის პრემიერ-მინისტრი აფისი ტვეჩაჩევა მომიტინგეებს დაპირდა, რომ არჩევნები 14 ნოემბერს დაინიშნებოდა. თავრობა იმედოვნებდა, რომ ვადამდელი არჩევნები მრავალკვირიან პროტესტს დაასრულებდა. თუმცა წითელპერანგიანები პრემიერის შეთავაზებას არ დათანხმდნენ. Მოგვიანებით თავრობამ სამხედრო ოპერაცია დაიწყო, რის შედეგადაც ჯარისკაცებმა და სამართალდამცველებმა ბანგკოკის ცენტრში გაშლილი დემონსტრანტების ბანაკის დაშლა დაიწყეს. ბანაკთან სამხედრო ტექნიკის მიყვანამ სამხედროებსა და ოპოზიციის მომხრეებს შორის შეტაკება გამოიწვია. არეულობის შედეგად ტაილანდის დედაქალაქის ცენტრში 39 შენობა დაიწვა. წითელპერანგიანების ბანაკის შტურმის დროს დაიღუპა 5 ადამიანი, მათ შორის 3 ჟურნალისტი. ოპოზიციას და მის მომხრეებს ბანგკოკის საქმიან ცენტრში ბარიკადები 2 თვის განმავლობაში ჰქონდათ აღმართული, რამაც ქვეყნის ეკონომიკას მნიშვნელოვანი ზარალი მიაყენა. ფინანსთა სამინისტროს შეფასებით ზარალი 1.5 მილიარდ დოლარს შეადგენს. ამჟამად ტაილანდში მდგომარეობა სტაბილურია. ბანგკოკში სამხედროები და სამართალდამცველები პატრულირებენ. ხელისუფლებამ კომენდანტის საათი კიდევ 3 დღით გააგრძელა.